მოგესალმებით, დღეს ხუთ შაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. აქვე გეტყვით, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News.gz-ზე. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ნარკოტიკების მავნებლობაზე, რა გავლენას ახდენს ნარკოტიკები ადამიანის ორგანიზმზე. ჩვენს გადაცემაში საინტერესო რჩევებს შინაგან საქმეთა სამინისტროს საექსპერტო კრიმინალისტიკური სამსახურის მთავარი ექსპერტი ექიმი ნარკოლოგი მაკა სახელაშვილი მოგცემს. მოგესალმებით, ქალ ბატონო მაკა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში, რომ ასე ვთქვათ, ავუხსნათ, განვმარტოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა არის ნარკოტიკი და რა ნივთიერებებისაგან შედგება. გამარჯობათ, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ნარკოტიკი ბერძნული სიტყვა და ნიშნავს ნარკოტიკულს, ნიშნავს გამაბროებელს და ნარკომანია ასევე ბერძნული სიტყვა, ნარკო გაბროება ძილი, მანია ეს არის დამოკიდებულება, ხო? ჩვენ დამოკიდებულება. ნარკოტიკული საშუალებები ეს არის ისეთი ნივთიერებები, რომლებიც ზეგავლენას ახდენენ ადამიანის ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე. შესაძლოა ამ საშუალებებს მედიცინა კარგად იყენებს, როგორც მედიკამენტებს, როგორც კარგ საძილე და კარგ ტკივილგამაყუჩებელ საშუალებას, მაგალითად ონკოლოგიურ დაავადებულ პაციენტებს არაფერი არ უყუჩებს ტკივილს გარდა ნარკოტიკული საშუალებისა, ერთ ერთია მორფინი. ანუ როგორც აღნიშნე, ნარკოტიკული საშუალება ზეგავლენას ახდენს, ეს არის ისეთი ნივთიერებები, ქიმიური ნივთიერებები, რომლებიც ზეგავლენას ახდენს ადამიანის ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე და აი ამ ზეგავლენის გამო ისინი იყოფიან ჯგუფებად. პირველ ჯგუფს მიეკუთვნება დეპრესანტები, ანუ ეს არის ნარკოტიკული საშუალება, რომელიც თრგუნავს ცენტრალურ ნერვულ სისტემას. ამ ჯგუფის პრეპარატებია ოპიუმის ჯგუფის პრეპარატები, ოპიუმი, ჰეროინი, მეტადონი, და მეორე ჯგუფის პრეპარატები, ეს არის სტიმულატორები, ანუ სიტყვა თვითონ გვეუბნება, რომ ახდენს ცენტრალური ნერვული სისტემის სტიმულაციას. ამ ჯგუფში მიეკუთვნება, ამ ჯგუფს მიეკუთვნება კოკაინი, ამფეტამინი, მეტამფეტამინი და ასე შემდეგ. მესამე ჯგუფის პრეპარატი, ეს არის ჰალუცინოგენები, ანუ იწვევს ჰალუცინაციებს, ისე მოქმედებს ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე, და ეს არის მარიხუანა, LSD და მას მიეკუთვნება აგრეთვე ტოქსიური ნივთიერებები, წებოები. კი ბატონო. ქუჩის ნარკომანიაშია წებო ძირითადად. ყველა ეს გავრცელებული. ერთ-ერთი გავრცელებული ფორმა. არსებობს ასეთი ცნება მსუბუქი ნარკოტიკები. რას ნიშნავს? რას ნიშნავს მსუბუქი ნარკოტიკები? რით განსხვავდება ის მძიმე ნარკოტიკებისაგან და ანუ რა განსხვავებაა მათ შორის და რამდენად ხშირია მათი მოხმარებაც? მსუბუქ ნარკოტიკად, ну დღესდღეობით თვლიან რომ მსუბუქ ნარკოტიკად ითვლება მარიხუანა, რომელიც არ იწვევს ისეთ დამოკიდებულებას, როგორც ვთქვათ, ოპიუმის ჯგუფის პრეპარატი. Ну, უბრალოდ ვადარებთ, რომ დანარჩენი ნარკოტიკული საშუალებები და არ იწვევს ისეთ ღრმა ცვლილებებს, როგორც დანარჩენი ნარკოტიკული საშუალებები. არ აქვს დამოკიდებულების აღკვეთის სინდრომი და ასე შემდეგ. თუმცა მარიხუანაც უსაფრთხო არ არის, მინდა გითხრათ. ჩვენ ოდნავ მოგვიანებით კიდევ ვისაუბრებთ მარიხუანას, ასე ვთქვათ, დადებით და უარყოფით მხარეებზე და მის გავლენაზე ადამიანის ჯანმრთელობაზე. გარდა მარიხუანას კიდევ რა ნარკოტიკები არის? თუ შეიძლება მაგალითად თქვენ ახსენეთ სხვადასხვა მედიკამენტები, იგივე მორფინი, იგი გადიოდეს ამ ყველაფერში, გადიოდეს მსუბუქი ნარკოტიკები, თუ ეს კიდევ უფრო სხვა ცნება, ასე ვთქვათ? მსუბუქ რატომღაც დღესდღეობით მსუბუქ ნარკოტიკად თვლიან კლუბურ ნარკოტიკს, ეს არის ეკსტაზი, MDMA, რომელიც გამოიყენება კლუბში ეს რელაქსაციისთვის და იმისთვის, მაგრამ არც ეგრეთი უსაფრთხო არ არის, მინდა გითხრათ, და არც ესეთი მსუბუქი არ არის. სტიმულატორებს მიეკუთვნება და აკრძალულია მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ, ანუ რეგულაციებშია შეყვანილი, როგორც ერთ-ერთი აკრძალული ნარკოტიკული საშუალება. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ, რომ ერთ-ერთი პირველი სამიზნე ორგანო არის ნერვული სისტემა, ნარკოტიკების ცენტრალური ნერვული სისტემა. გარდა ამისა, კიდევ რომელ ორგანოებს აზიანებს და რა ხდება ამ დროს ორგანიზმში, როდესაც ადამიანი იღებს ნარკოტიკს?
ნარკოტიკული საშუალებების ყველაზე ის ძლიერი ზემოქმედება, რა თქმა უნდა, არის ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე, მაგრამ იწვევს ასევე ფიზიკურ დაზიანებას. და ამიტომ ითვლება, რომ ნარკოტიკული საშუალებები იწვევს ადამიანის ორგანიზმის ფსიქიკურ, ფიზიკურ დამოკიდებულებას. გარდა ფიზიკური დამოკიდებულებისა და ფიზიკური ორგანიზმის ფიზიკური ცვლილებებისა, ის არის ფსიქიკურად ეს ცალკე პრობლემაა კიდე. მთელ რიგ ცვლილებებს მოდი ფიზიკურ ფსიქიკურ სანამშევეხები ფიზიკურად. ფიზიკური ორგანოებიდან დაწყებული კანიდან. კანი ფერქვთავდება, თვალებში სხივი ქრება, პირის სიმშრალე, წონის მკვეთრი კლება, შინაგანი ორგანოებიდან გულის სისხლძარღვთა სისტემის დაზიანება, მათ შორის პერიოდული ინფარქტები შეიძლება გამოიწვიოს, სუნთქვის სისტემის დაზიანება, ღვიძლის დაშლა, საშარდე სისტემა, რეპროდუქციული სისტემა. მე შემიძლია მოგიყვანოთ მაგალითი დისკოორდინაციის, ანუ იმდენად თავის ტვინის დემენციას იწვევს, ანუ თავის ტვინს ისე დონეზე აზიანებს, რომ მაგალითად ჯეფის მომხმარებლები, ეს არის ნარკოტიკი, რომელიც იწვევს მეტყველების დაზიანებას და როცა ნარკოდამოკიდებული ჯეფზე ცდილობს სიტყვის თქმას, მას მხოლოდ ბგერა ამოსდის, ანუ ვერ ამბობს სიტყვას, ლუღლუღი ისმის, აი დისკოორდინაციას იწვევს. მაგალითად თუ უნდა ნაბიჯი გადადგას წინ, მიდის უკანა, ესეთი დისკოორდინაციური. სინთეზური იმიდან დეზომორფინის მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ, როდესაც ხდება ზეზეულად ლპობა, ანუ კანი ლპება ზეზეულად, კუნთოვანი სისტემა, აი ეს კუნთები, კანი ჩირქოვანი, ეს ძრება და შიშულდება და გეფიცებით ფაშები მინახია და ეს არის საშინელებაც კი სახის წარმოდგენ შიშულდება ეს შინაგანი ისინი შრეები და მოსიარულებოდი ამ სიტყვაზე მიცვალებულების სახე აქვთ და ეს დადიან ისინი შეხოვლები და საშინელ დღეში ვარდებიან. თუმცა რა თქმა უნდა, ეს აი მე ვთქვი მინიმალური, ანუ და ფსიქიური დამოკიდებულება, ეს უკვე არის ფსიქოზი. ნერვული აშლილობა, მოჩვენებები, აი და ეს და მუდმივად ალბათ ნარკოტიკზე არის დამოკიდებულება, აქვთ ისინი შიზოიდური მოვლენები, რაღაცა ისინი მოჩვენებები, ჰალუცინაციები და ძალიან რთულ მდგომარეობაში არიან. ნარკოტიკების მიღებიდან, ან ნარკოტიკების მიღება რა პერიოდულობის მანძილზე უნდა მოხდეს განმავლობაში, რომ ინტოქსიკაცია მოხდეს უკვე ორგანიზმში და ეს თვითონ ნარკოტიკზეა დამოკიდებული, რა ტიპის ნარკოტიკს მიიღებს ადამიანი? ყველანაირი ნარკოტიკი იწვევს ინტოქსიკაციას, აბსოლუტურად ყველანაირი ნარკოტიკს ახასიათებს. ხო, რა ზოგს მძიმე, რა თქმა უნდა, ორგანიზმზეც არის დამოკიდებული, მაგრამ პირველივე მოხმარებიდან ნარკოტიკული საშუალებები, ანუ იმ ეიფორიული მდგომარეობიდან გამოსვლის შემდეგ, და არ მინდა ახლა იმ მდგომარეობების აღწერა შეგნებულად, იმ მდგომარეობიდან გამოსვლის შემდეგ უკვე არის სახეზე ინტოქსიკაცია. ანუ ინტოქსიკაცია, ანუ მოსახლეობისთვის ისე უხეშად რო ვთქვათ, მოწამვლა, ხო? ეს არის კანის ქავილი, სახის ქავილი, ღებინება, გულის რევა, ღებინება, კუჭნაწავის აშლა, უმადობა, ზოგ შემთხვევაში პირქით მათის მომადება გააჩნია, ხო, რომ უმეტეს შემთხვევაში ორგანიზმი როგორ აღიქვამს, ხო, აი იმის გონებრივად დათრგუნვა, ემოციის ლაბილობა, აი უკვე არის ინტოქსიკაცია. მაგრამ პირველივე მოხმარების შემდეგ ეს მოვლენები ქრება თუ არა, მას სწრაფად ვიავიწყდება. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება გამეორდეს მეორე მოხმარებაზე, მესამე მოხმარებაზე, მაგრამ აი 2-3 ან რამდენიმე მოხმარების შემდეგ აი ეს მწვავე ინტოქსიკაცია, ხო, არ დამავიწყდა ბოდიშ სიხდი. ესე იგი, წნევის ცვლილება, გულის სცემის აჩქარება, ტემპერატურული ცვლილება, ეს ყველა ტახიკარდია, ეს ყველაფერი არის, ანუ მთლიანად ორგანიზმი, ორგანოზე აბსოლუტურად და აი ეს გავა თუ არა, მას ავიწყდება. მაგრამ საქმე იმაშია, რომ რამდენიმე მოხმარების შემდეგ სულ რაღაცა, მე ვიცახი 2-3 და რამდენიმე მოხმარების შემდეგ ხდება ორგანიზმის მიჩვევა, ანუ ტოლერანტობა და ის ორგანიზმი იწამლება. არის ინტოქსიკაცია, მიმდინარეობს პროცესი, მაგრამ ეს გამოხატულება ამისი აღარ აქვს, ხო? უკვე აღარ არის. კე ბატონო. და გარდა თქვენ ძალიან კარგად აღწერეთ და ისაუბრეთ თუ რა ადამიანის ფიზიკურ მდგომარეობაზე, ორგანიზმზე რა გავლენას ახდენს ნარკოტიკები, საინტერესო ამის გარდა კიდევ რა საფრთხეებთან შეიძლება გვქონდეს საქმე? გულისხმობ
ნარკოტიკების ზემოქმედების ქვეშ რამდენად საშიშია ეს ადამიანი სხვა ადამიანების, აი ამ კუთხით რას გვეტყვით, რომ რას ურჩევთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, აი უნდა მოვერიდოთ თუ ეს სრულიად უნებელი ადამიანები არიან სხვებთან მიმართებაში? საფრთხე პირველ რიგში წარმოადგენს ნარკოტიკის წარმოადგენს თვითონ იმ პიროვნებისთვის, ვინც მოიხმარს. ეს პირდაპირ საფრთხეა, იმიტომ რომ ხდება არასოციალიზირებულია უკვე პიროვნება, კარგავს იმფასეულობებს, კარგავს წრეს, სამეგობროს, კარგავს ოჯახის წევრს, ანუ გარშემო ყველაფერი ეკარგება, კარგავს ინტერესთა სფეროს, აღარაფერი უხარია, აღარაფერი აღარ აქვს, გესმით? აი ყველაზე დიდი საფრთხე ეს არის, შეიძლება მოხდეს ზედოზირება და ლეტალური შემთხვევა. თუ არ მოხდეს ზედოზირება და ლეტალური შემთხვევა, ნელა ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ მაინც მიდის ლეტალობამდე. ის უშავებს მხოლოდ თავის თავს, არ არის აგრესიული, არ აქვს ძალა, ღონე, რომ ვიღაცას გაეჭიმოს ან ცემოს, ან არ აქვს, არ შესწევს არც ფსიქიურად, არც ფიზიკურად მაგ ისი უნარი, რომ ვიღაცას რაღაცა დაუშავოს. არ არიან ესენი. აბსოლუტურად ყველა მხრივ საკუთარი თავისთვის არის ეს მხოლოდ საზიანი. იკარგება ნიჭი, იკარგება პიროვნება, იკარგება ადამიანი, იკარგება გენი, იკარგება ანუ ამიტომ ოჯახის წევრი იკარგება და ამიტომაც მისი რესოციალიზაციას ძალიან დიდი მნიშვნელობა. კი ბატონო, ვიდრე ჩვენ მკურნალობაზე და ჩვენს ქვეყანაში დანერგილ ამ მეთოდებზე ვისაუბრებთ, საინტერესოა რომ გვითხრათ სხვადასხვა სასმელები, საკვები, პროდუქტები, რომელშიც შესაძლოა რაღაცა დოზით იყოს ნარკოტიკები და რომელსაც შესაძლებელია კი რა ჩვენ ყოველდღიურად მივიღებთ, რა პროდუქტია, რა სასმელია და ამ კუთხით რას ურჩევთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს? ნარკოტიკი როგორც დამოკიდებულების კუთხით მინდა შევეხოა მაგ შემთხვევა, ამ შემთხვევაში, ნუ ალკოჰოლი. ნებისმიერ ალკოჰოლური საშუალება, ღვინო, არაყი, ლუდი, ხო? ალკოჰოლური საშუალება ასევე დამოკიდებულებას იწვევს და სხვათა შორის საკმაოდ, ანუ ხშირი მიღება ისეთივე დიდი პრობლემაა და ისეთივე დამოკიდებულება და შემდეგ სპეციალურ მკურნალობას საჭიროებს. ალკოჰოლური ინტოქსიკაციებიც გაგიგიათ ალბათ და იწვევს, ну, როგორც დეპრესანტების ჯგუფს, ისე შეგვიძლია ალკოჰოლი მივაკუთვნოთ. კოფეინი დამოკიდებული, ну, რა თქმა უნდა, არ იწვევს ახლა ეს ისეთ კოფეინი არ იწვევს ახლა პობას და სერიოზულ პრობლემებს. ნუ დამოკიდებულებას იწვევს და რაღაცა ის ყოველდღიურად ასე ვთქვა, ყავის მიტოვის გარეშე როგორ შეუძლიათ. რა თქმა უნდა, კოფეინი სტიმულატორია ცენტრალური ნერვული სისტემის. ანუ კოფეინს აქვს თავისი დადებითი თვისებები და იმ დადებითი თვისებებით შეიძლება, ну, ერთი ფინჯანი 2-3, მაგრამ ახლა როცა უკვე ზედოზე, ანუ ყველა წუთში უკვე ყავა, ну, დამოკიდებულება და ის თავის იმ კარგ თვისებებს ვეღარ ავლენს ორგანიზმზე და უკვე მიდის უკუთვისებები. Ну, რა თქმა უნდა, არა ისეთი, როგორც რა ხალ ვილაპარაკეთ ნარკოტიკულ საშუალებებს. პროთამბაქო, რა პირდაპირ კავშირშია ფილტვის კიბოსთან და ხორხის კიბოსთან. და თამბაქოს მომხმარებლები ძალიან დიდ რისკის ჯგუფში არიან. ესეც დამოკიდებულება. თუმცა რა თქმა უნდა, ახლა რაც მე ვთქვი, სოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ არარეგულირებადი, ანუ ის ნარკოტიკული საშუალებები რეგულირდება, ანუ აკრძალულ სიაში, ესენი რა თქმა უნდა არ გადის არც მძიმე ნარკოტიკებში, არც ისე, უბრალოდ იწვევს დამოკიდებულებას. კი ბატონო, საკვებში თუ გხვდება, თუ ძალიან იშვიათად ну საკვები უფრო შეიძლება, აი სპორტსმენებს აქვთ დოპინგი, მაგრამ ეგეც არ არის ახლა ისეთი საშუალება, რომ ну დოპინგიც ეგარი სტიმულატორია. კი ბატონო, რა შეეხება მკურნალობას, თუ რა მეთოდები არსებობს ზოგადად საქართველოში ნარკოტიკებზე დამოკიდებულ ადამიანებს, როგორ მკურნალობენ, სად არის ამის საშუალებები მკურნალობის და თუ გვაქვს საერთოდ ახალციხეში ამ კუთხით რაიმე ასე ვთქვა სამედიცინო საშუალება? დოპინგი კი არა და გამახსენდა ახლა უბრალოდ ძალიან ისეთი გადახევა გამომა საკვებზე, რატომღაც გაიხლა გონებაში მომივიდა. ყველაზე დამოკიდებულება, ანუ ყველის მოყვარულებს ისეთი დამოკიდებულება აქვთ ყველზე, როგორც ნარკოტიკებზე. კი, როგორც
არის ესეთი რამე, მართლა არსებობს ესეთი ტენდენცია. რაც შეეხება მკურნალობას, ახლა მკურნალობა ძალიან სერიოზულია. ნარკოტიკის, ნარკომანების მკურნალობა უნდა მიმდინარეობდეს არა მარტო ფიზიკურად, არამედ მიმდინარეობდეს ფსიქიკურად. ის თვითონ უნდა წყვეტდეს, რომ მას ჭირდება მკურნალობა, აქ ძალით არაფერი არ გამოვა. პიროვნება თუ გადაწყვიტავს, რომ იგი დგას პრობლემის წინაშე და მას ჭირდება მკურნალობა, არის სპეციალური დისპანსერები, არის მეტადონის პროგრამა და არის ბუპრენორფინის პროგრამა, ეს არის ჩანაცვლებითი თერაპია და ახდენენ აი ამ მეტადონი და ბუპრენორფინი და ნარკოტიკების. ისიც ნარკოტიკია, მარა ის არის დოზირებული ექიმის მიერ შერჩეული დოზით მიწოდებული, რომ მოხდეს ამ დამოკიდებულების მოხსნა, ანუ ამ დოზის ცვალებადობის. კი ბატონო, ისევ ნარკოტიკებით ხდება ასე ვთქვათ მკურნალობა, ოღონდ ჩანაცვლებში დოზების ფარგლებში. რა თქმა უნდა, და ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ. გარდა ამისა, აუცილებლად ერთვება ფსიქოთერაპევტი, რომელსაც ლომისწილი უძღვის, აი ფსიქოთერაპიულად მუშაობს, მოქმედებს. გარდა ამისა, ერთვებიან რა თქმა უნდა თერაპევტები, იმიტომ რომ ფიზიკურად როცა გვაქვს დაზიანება გულის, ფილტვების, ღვიძლის, ხშირია C ჰეპატიტები, B ჰეპატიტები, ხშირია ტუბერკულიოზი, ხო, აი ესეთ პაციენტებში უნდა ჩაერთოს რა თქმა უნდა სპეციალისტი, რომ ფიზიკურად უკურნალოთ. და ცხოვრების ჯანსაღი წესი. აუცილებელია, რომ ჩაერთვეს აუცილებლად, აი ეგ მიმართულებაც, ჩართულია უფრო სწორედ, მე ვიცი, რომ იოგას ვარჯიშებს და იმას აკეთებენ, აკეთებინებენ. არის არტ-თერაპია, ხატავენ შემოქმედებითი და ძალიან არაჩვეულებრივი ნახატები აქვთ სხვათა შორის. ნუ ეს ცენტრები არ არის ჩვენთან, არის თბილისში, არის დიდ ქალაქებში, ახალ ციხეში მაგის საშუალება არ არის. არის თქვა თბილისში, არის ბათუმში, არის ქუთაისში. რა პერიოდის ჭირდება განკურნებას და შემდეგ უკვე რეაბილიტაციას, ეს რაზეა დამოკიდებული ხშირ შემთხვევაში? ნარკომანია ქრონიკული დაავადება სამწუხაროდ და ნარკომანია ითვლება, რომ არა განკურნებადია. ჩვენ ერთადერთი რაც შეგვიძლია, ეს არის რემისია. რა არის რემისია? ეს არის დროებითი გაჯანსაღება. და ეს დროებითი გაჯანსაღება შეიძლება იყოს ერთი თვე, შეიძლება იყოს ერთი წელი, შეიძლება იყოს ხუთი წელი. ანუ ეს რემისის პერიოდი გრძელდება და ღმერთმან უქნას, რომ აი რემისის პერიოდში შეიძლება რაღაცა ესეთი პატარა ბიძგი და ნაპერწკალი, რასაც ქვია, და ამ ნაპერწკალმა ისევ უკან მიაბრუნოს ნარკოტიკისკენ. იმიტომ რომ ფიზიკურ სხეულს მკურნალობ, ფსიქიკურად რთულია მაგ მდგომარეობიდან გამოყვანა. აი ფსიქიკური მდგომარეობის მკურნალობა ურთულესი. საქართველოში რა მდგომარეობა გვაქვს და თუ შეგვიძლია სამცხე-ჯავახეთის მაგალითზეც გვითხრათ რამდენიმე სიტყვით ნარკოდამოკიდებულების მხრივ. საქართველოში სავალალო მდგომარეობა გვაქვს, იმიტომ რომ ეს ამი ადგილზე ვართ ნარკომოხმარების მიხედვით, ანუ ნარკოტიკების მოხმარების მიხედვით 500,000 მომხმარებელი ითვლება, ეს ძალიან დიდი ციფრია საქართველოსთვის, ანუ მე მეორე ადგილზე რუსეთია, მესამეზე ვართ ჩვენ, წარმოიდგინეთ რა მხელა ციფრია. მხელა რუსეთის მერე მივდივართ უკან. და ჩვენს რეგიონში სამწუხაროდ ნარკომოხმარებელთა რიცხვი გაიზარდა. ნუ ჩვენი რეგიონი შედარებით ჩვენი და წნაი რეგიონი იყო იმ თვალსაზრისით, რომ თუ მოხმარებაზე მიდგებოდა საქმე, ძირითადად მარიხუანას მოიხმარდნენ. მაგრამ ამ ბოლო პერიოდში გვაქვს უფრო სერიოზულ ნარკოტიკებთანაც საქმე და მარიხუანაზე მინდოდა ორი სიტყვა. კი ბატონო, აუცილებლად, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ძალიან დიდი რეკლამა გაუკეთდა მარიხუანას იმ თვალსაზრისით, რომ არის საფრთხო, ნუ მარიხუანა ეს არის ტეტრაჰიდროკანაბინოლი, ანუ THC და კანაბინოლი. და THC არის ნარკოტიკი და კანაბინოლი ეს არის ნივთიერება, რომელიც სამედიცინო თვალსაზრისით გამოიყენება და თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენ რომ მაქსიმალისტები ვართ, ამ ყველაფერს ვაძახებთ, ამ ყველაფერს ვაქებთ. ამან გამოიწვია ის, რომ ანუ აიყვანეს ცაში, რომ ვითომ არაფერი მსუბუქი ნარკოტიკი და არანაირ საგავლენას არ ახდენს და არც ეგრე არ არის საქმე, იმიტომ რომ ისიც ახდენს. ის მქონია შემთხვევები და პირდაპირიცი, ანუ დამოკიდებულება შეიძლება ისია არა როგორც ოპიუმის, მაგრამ მარიხონაც იწვევს დამოკიდებულებას და მარიხონაც მოქმედებს ორგანოებზე და ამავე დროს
საქართველოს ერთ-ერთი ორგანო, რა თქმა უნდა, ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე და მოქმედებს რეპროდუქციულ სისტემაზე და ეს გამრავლებასთან არის ხო პირდაპირ დაკავშირებული. და გარდა ამისა, მარიხუანა ითვლება როგორც კარიბჭე, ანუ სტარტო ნარკოტიკი, ანუ მსუბუქი ნარკოტიკი შეიძლება იყოს, მაგრამ იგი შეიძლება იყოს სტარტი გადასასვლელი მძიმე ნარკოტიკებზე და მე ვიცი პირადად, ანუ მქონია ესეთი ვიცნო პიროვნებებს, რომლებიც მარიხუანას მომხმარებლები იყვნენ და გადაერთვნენ უფრო მძიმე ნარკოტიკებზე, ასე ნარკოტიკებზე და ძალიან სერიოზულია. აი ამხელა რეკლამა, ანტირეკლამაც რეკლამა რა თქმა უნდა და აი ამხელა აჟიოტაჟმა გამოიწვია ის, რომ მოზარდები გარდატეხის ასაკში აქტიური მომხმარებლები არიან. დღესდღეობით მაგის რეგულაცია არ არსებობს. მე არ ვიძახი, რომ აუცილებლად მარიხუანას მომხმარებელი ციხეში უნდა იჯდეს. არ უნდა იჯდეს, მაგრამ არც ესეთი რეკლამირება არ უნდა ხდებოდეს. სამედიცინო თვალსაზრისით ოპიუმის ჯგუფის პრეპარატი, ხო ვთქვი, მორფინიც გამოიყენება, მაგრამ არავინ არ ამბობს, რომ სამედიცინო თვალსაზრისით, მაგრამ ის კანაბინოლი, ხო, ანუ ის ნივთიერება უნდა მოხდეს, იმ ნივთიერების გამოყოფა და შემდგომ მოხმარება სამედიცინო თვალსაზრისით და თელ სოფლიოში ხდება მისი რეგულაცია და აკრძალვა და რა ვიცი ახლა თუ შემდგომ ჩვენთან დეკრიმინალიზაცია მომხდარია და ლეგალიზაცია თუ მოხდება უნდა ჰქონდეს თავისი ალბათ რეგულაციები. ყოველ შემთხვევაში არ უნდა რეკლამირდებოდეს, იმიტომ რომ ეს 13-14 წლის მოზარდები, ანუ გარდატეხის ასაკი 21 წლამდე ხო ითვლება, მაინც გარდა 13-დან 21 წლამდე, აი ბავშვები არ უნდა ეს აქტიურად არ უნდა მოიხმარდნენ. მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ ახლა მურთყავს რეპროდუქციულ სისტემას, ანუ მე პრობლემები შეიძლება კონდეთ გამრავლების თვალსაზრისით. Ну, ეს ერთ-ერთი პრობლემაა, თორე შეიძლება სხვა პრობლემები. Да, მეორე მნიშვნელოვანი პრობლემა სტარტი გაუკეთოს და ყოველს ფსიქიკა ერთნაირი არ არის. მე მინახია პირადად მარიხუანით გამოწვეული ფსიქოზი. ანუ პიროვნება, რომელიც კურნალობდა ჩვენთან ახარა თბილისში, რა თქმა უნდა, და რომელსაც ჰქონდა ფსიქიური აშლილობა მარიხუანას მოხმარების შემდეგ და ახაც ვიცნობ ჩვენი მაცხოვრებელი, ჩვენი რეგიონის მაცხოვრებელი, რომელსაც ფსიქოზური, აი ესე ფსიქიური აშლილობა დაემართა და დისპანსერში დგას აღრიცხვაზე მარიხუანას მოხმარების შემდეგ და რა მინდა ვთქვა? ყველას არა, მაგრამ ვის რა აქვს ჩადებული? არავინაირი, ანუ ვის რა შეიძლება მარიხუანა ნაპერწკალი აღმოჩნდეს და დაძრას რაღაცა ისეთი პათოლოგია, რომელიც მე მთელი ცხოვრება შესაძლებელი ერთ-ერთი ყველაზე საშიში, სწორედ მიუხედავად იმისა, რომ სუბუქი ნარკოტიკი მარიხუანა ადამიანმა მოიხმაროს, არაფერი დაემართოს და ასე ერთეს ფსიქოზი განოვითარდეს. ეს იმას არნიშნავს, რომ ის უსაფრთხო. ხო არნიშნავს მაგას, რომ ის უსაფრთხოა? კი ბატონო. ხო და მაგას ვიწახი, ისეთ სერიოზულად 25 წლის ბიჭი იყო და ჩვენი, ანუ ჩვენ რეგიონშიც ვიცი და ისეც ვიცი, ამით გამოწვეული. მაგას ესეთი შემთხვევები ძალიან ბევრი არის. კი, ძალიან ბევრი არ არის, მაგრამ რახან ფიქსირდება, ესე იგი სერიოზულია. შეიძლება იყოს ისეთი შემთხვევები, რაც არ არის სრულიად ნორმალური. ხო, კი, იმიტომ რომ ვის რა უდევს ახლა ორგანიზმში და სად სუსტი წერტილი სად აქვს და რას დაძრავს და რისი ის იქნება ნაპერწკალი, არავინ არ იცის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მაგა საინტერესო რჩევებისათვის. იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია მიიღო ჩვენმა მსმენელმა და მაყურებელმა დღევანდელი ჩვენი გადაცემით. მე ჩემს მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ნარკოტიკების მავნებლობაზე საუბრობდით და ექიმი ნარკოლოგი მაგა სახელაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელმაც საინტერესო რჩევები მოგცა. ჩვენ მომავალ ხუთშაბათ შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემითა და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.